არავინ არ იცის ხვალ რა გველის. სიტყვა ხვალისთვის არ უნდა გადადო. ისე უნდა თქვა შენი სათქმელი, რომ მასზე კითხვები აღარ დაბადო. მოდი ვიცხოვროთ დღევანდელი დღით, რადგან ხვალინდელი ჩვენი არ არის. მოდი მიმართოთ უფალს კითხვით. მერთო, ცხოვრება ნეტავ რა არის? და ჩვენი ცხოვრება უფრო მეტია, ვიდრე კომედია ან ტრაგედია. მასზე საუბარი აქ ზედ მეტია, და რაც მოგველი ჩვენი ბედია. წლები გვემატება სიცოცხლეს შორდებით, ზაზე წინ ვივდივართ უკან ვერ ვრუნდებით, სიცოცხლეს ბართმევენ საათები წუთებით. ცხოვრება წამია, მალე ვწმუნდებით. ეს ჩვენი ცა თანდათან ბინდდება, მოვა დრო და ჩვენს გავფრინდებით. როცა რაღაცის თქმა მოგვინდება, მაშინ ამ ქვეყნად აღარ ვიქნებით.